გამარჯობათ მეგობრებო. ეს იქნება part 2 ტუკა-პუკა, ანუ რამდენხარ არ გადამიღა ტუკა-პუკას ვიდეო. ხო და ეხლა რა თქმა უნდა დავიწყოთ. დავიწყოთ ახალი რამ, ხო, სერიალი ახალი სკოლა. კაი, ეხლა წავიდეთ. რომელი ჩანთით წავიღოთ? კაი, მოდი ამ ჩანთაში თუ ვაფშე ხელით. კაი, წავიღეთ ხელით ისე. წავედი. დედა, ხო შვილო, მე წავედი. კარგი, ისე ხო იცი რომ ხვალ მიდიხარ ახალ სკოლაში და მალე მოდი. ვიცი დე, მალე მოვალ. სად არის ამ ეხლა ეს გოგო? ბევრი ხანი დაველოდო? ვაიმე. მოვედი, ძლივს, ძალიან დროინდელი? არა, ძალიანაც არა, წამოდი. მოდი. რა მინდა ეს კომენტარი? აქ დავჯდეთ, კაი. რა გნებავთ? მე მინდა მწვადი. აუ მე მოდი მეც მწვადი რა. კარგით. აუ არა, არა, უკაცრავად ბატონო. აუ არ მინდა მე, მოდი იყოს მოდი ჰოთ-დოგი შევჭამ. კარგი. მეგობრებო, ეს ვითომ ჰოთ-დოგია და ეს ვითომ ანუ ის არის მწვადი, ეგ გადავწყვიტე. აი თქვენი მწვადი და ვაიმე ჰოთ-დოგი, ვაიმე დედა. მადლობა, მეც ვთქვი მადლობა. კარგით. ახლა შეჭამ და დაგიბრუნდებით რა. დავრჩით უკაცრავად, ბატონო, აი ფული. აუ მე დამრჩა. არა, შე გოგო, მე ბევრი წამოვიღე. კაი, წამო. წამო. აუ რა გავაკეთოთ? რა უკეთეს მე გავიხსენოთ? კაი, წამო. წამო. კაი, ვაი, წამოდი, მალე წამოდი. აი. წამო. აუ გოგო, ეს ძალიან მიყვარს ეს ადგილი. მეც. აუ გინდა ეს ვიყიდოთ? კი. ამაზე მე მგონი ჯიბეში ფული მედოდა, რავი, ნახავ აბა. აი, ვაუ, ჯიბეში ფული მგოდებია, ეს ორი მინდა. აიღეთ ეს ჯენ ეს ჯენ და აჰა ეს ფული. მეგობრებო, დაელოდეთ part 3-ს. კარგად.